გამარჯობა, ეს ვიდეო არის ჩემი ახალი მოკლე ვიდეოების სერიიდან და დღეს მე გაჩვენებთ როგორ ვასუფთავებ უნიტას. Ერთ კალათაში მაქვს ყველაფერი, რაც მჭირდება ამ საქმისთვის. Არ დაგვავიწყდეს ფერთა კოდირება. Შეგახსენებთ საპირფარეშოში უმჯობესია გამოვიყენოთ წითელი ფერის ინვენტარი. Ნაკლებად დასრული ნაწილები შეგვიძლია დავამუშავოთ უნივერსალური საწმენდით, რომელიც გვექნება საშხურებელში. Გავანაწილოთ თელს ზედაპირზე. Ხოლო უფრო მეტად ბინძურ, შიდა ზედაპირზე დავასხათ უნიტაზის სპეციალური საწმენდი. Დავტოვოთ 5-10 წუთი, რომ დაარბილონ ჭუჭყი და გაუკეთონ დეზინფექცია. Თუ ამ საქმისთვის ბოლომდე არ ენდობით უნივერსალურ საწმენდს, მაშინ ღრუბელზე დაიტანეთ უნიტაზის სპეციალური საწმენდი და დაამუშავეთ მთელი ზედაპირი. Იმოძრავით შედარებით სუფთა არეებიდან უფრო ბინძურისკენ. 5-10 წუთის შემდეგ ბრუნდებით, ვიწყებთ შიდა ნაწილის ჩახეხვას. Იქ არის პატარ-პატარა ნასხვეტები, საიდანაც წყალი გამოდის და ისინი არ გამოგჭეს. Შემდეგ ტილოთი ვაშორებ ხსნარს და ბოლოს ვამშრალებ ქაღალდით. Ჩამრეცხი ღილაკით ჩამოუშვებ წყალს და გავრეცხავ უნიტაზის ჯაგრის და გასაშრობად ჰაერი რომ მოხვდეს, აი ესე დავტოვებ. Თუ გენერალური დასუთავება მაქვს და მთლიან აბაზანას ვასუთავებ, თამამად ვავლებ წყალს უნიტაზს. Და ბოლოს, რა თქმა უნდა, გთავაზობთ ძალიან ეფექტურ ბუნებრივ საშუალებას უნიტაზის საწმენდად. Აიღეთ ნახევარი ჭიქა სოდა, ნახევარი ჭიქა წყალი, მეოთხედი ჭიქა წყალბადის ზეჟანგი, 3 სუფრის კოვზის ჭურჭლის სარეცხის სითხე, 15 წვეთი ჩაისხის ეთერზეთი, შეანჭრიეთ და მზადაა. Ვუალა! Მომავალ შეხვედრამდე!